ციხის სკანდალური კადრების ავტორის ლადო ბედუკაძისა და ვანოჩ ხარტიშვილის საუბრის ჩანაწერზე გამოძიების დაწყებას ითხოვენ მოძრაობა ლელოს წევრები. პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ჩანაწერის ავთენტურობაც დასადგენია. ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებისთვის კი გავრცელებული ჩანაწერი კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ციხის კადრები ივანიშვილის გუნდმა 2012 წელს პოლიტიკური მიზნით არჩევნებში გამარჯვებისთვის გამოიყენა. ნათია ქოქოსაძემ მოისმინა პოლიტიკური შეფასებები გავრცელებულ ჩანაწერთან დაკავშირებით და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. ნათია, 2012 წელს გავრცელებული დადგმული ციხის კადრების უკან ოპოზიცია რუსული სპეცსამსახურების ყალს ხედავს. ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ ვანო ჩხარტიშვილი და ბიძინა ივანიშვილი ორივე რუსეთის ინტერესების გამტარებლები არიან და სწორედ რუსული სპეცსამსახურების დავალებით მოქმედებდნენ 2012 წელსაც და ახლაც შეიძლება ითქვას, რომ იგივე გრძელდება. ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ გუშინ გავრცელებული აუდიო ჩანაწერი არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებამ ციხის კადრები მიზანმიმართულად შექმნა იმისთვის, რომ გავლენა მოეხდინა პოლიტიკურ პროცესებზე. ეს ყველაფერი კი კიდევ ერთხელ ადასტურებს ასევე იმასაც ოპოზიციის აზრით, რომ ამ ფაქტში იკვეთება რუსული სპეცსამსახურების მიზნები. მოძრაობა ლელოში კი, როგორც ჩვენ აღნიშნე, მოითხოვენ, რომ ამ ჩანაწერზე დაიწყოს გამოძიება და ინტერესთრენ საგამოძიებო უწყებები და დაისაჯოს ყველა პირი, როგორც დამკვეთი, ასევე შემსრულებელი. ციხის კადრების გავრცელება 2012 წლის არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე იყო, რასაც რუსეთის სპეცსამსახურები ეძახიან საინფორმაციო ოპერაცია, რომლის მიზანიც იყო იმ ემოციური, ასე ვთქვათ, ფონის შექმნა არჩევნების წინ, რომელიც დაეხმარებოდა რუსეთს საკუთარი ამოცანების განხორციელებაში. ვანო ჩხარტიშვილი, ბიძინა ივანიშვილი, სხვა ოლიგარქები, რომლებიც პირდაპირ არიან კავშირში რუსეთთან, არიან ერთი და იგივე მოწამლული ხის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, განშტოებები, რომელთა დახმარებითაც რუსეთი ახორციელებს ჩვენს ქვეყანაში საკუთარ ამოცანებს. ჩვენ ვიხილეთ კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ამ საქმეში ცნობილ კადრებში ფულიც იყო გადახდილი, დაგეგმილიც იყო, დადგმულიც იყო. ეს ამ 8 წლის განმავლობაში თავად ავტორებმა რამდენჯერმე გააჟღერეს კიდეც. სასწრაფოდ უნდა შეისწავლონ ეს ჩანაწერები, უნდა დადგინდეს მისი ავთენტურობის საკითხი და დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, რომელმაც ფარული ჩანაწერებით манипуляცია მოახდინა იმ პერიოდში, თუნდაც საარჩევნო პროცესებზე, და ასევე ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა მოხდეს პოლიტიკური პარტიების ლუსტრაციის საკითხი. ვინ, რომელი ადამიანი, რომელი პოლიტიკური პარტია, რომელი ძალების მიერ ფინანსდება და რომელი სახელმწიფოების მიერ ფინანსდება, ეს არის გასარკვევი. ვანო ჩხარტიშვილი გადაემისა, რომ ჩვენი ანაბრების გამტაცებელი და მიმთვისებელია, იმავდროულად წარმოადგენს რუსეთის საგარეო დაზვერვის მთავარ რეზიდენტს საქართველოში და მოსკოვში შემუშავებული ყველა ბინძურის სქემა ჩვენი სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ თანხდება მას და ხორციელდება მისი ფინანსებით. დადგმული სპექტაკლები თუ მექსიკური სერიალები და მათზე უარესი შემუშავდა მოსკოვში ფედერალური უშიშროების სამსახურში და მის რეალიზაციას ჩართული იყო ბიძინა ივანიშვილთან ერთად ჩხარტიშვილი და კიდევ სხვები და სხვები. მე შეგახსენებთ, რომ ტევე პირველის ეთერით გუშინ ვანო ჩხარტიშვილისა და ლადო ბედუკაძის შორის საუბრის ამსახველი აუდიო ჩანაწერი გავრცელდა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ციხის კადრები იყო პოლიტიკური სპექტაკლი და რომ ამ კადრების შექმნისთვის ლადო ბედუკაძეს ვანო ჩხარტიშვილმა გადაუხადა ფული.